დიონისჩენ უზა აღმოსავლეთ ევროპის შესწავლის ცენტრის ასოცირებული ექსპერტი ჩაგვართვება ახლა პირდაპირ ეთერში მოლდოვაზე სასაუბროთ. ის გერმანიიდან გვერდება ამჯერად, თუმცა მოლდოვაზე უნდა ვესაუბროთ. მოგესალმებით, მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში ჩართვისთვის. გილოცავთ პირველ რიგში თქვენი ქვეყნის წარმატებას, მოლდოვას გასაოცარ შედეგს. არ ვიცი რა სიტყვებით მინდა რომ გამოვხატო და შემოგიერთდეთ ამ ზეიმში, რომელიც დარწმუნებული ვარ ყველა პროევროპელს აქვს მოლდოვაში, რომელიც უკრაინასთან ერთად გახდა იმ ორი ქვეყანა, არის ის ორი ქვეყანა, რომელსაც ევროკავშირმა გაუხსნა მოლაპარაკებები გაწევრიანების შესახებ. პირველ რიგში, აი თქვენ თუ იფიქრებდით ასეთ შანსზე რამდენიმე წლის წინ და ამ შანსის მნიშვნელობას რომ მინდა გაუსვათ ხაზი თქვენ, როგორც მოლდოვას წარმომადგენელმა, რომელსაც არაერთი კიდევ უფრო ბევრი სირთულე ჰქონდა საქართველოსგან განსხვავებით ამ გზაზე. Молдова იყო ყოველთვის უკრაინასთან და საქართველოსთან ერთად და ჰქონდათ ყოველთვის მაღალი შანსები, რათა განევითარებინათ და დაახლოვებოდნენ ევროკავშირს. და ეს იყო ყოველთვის მისამიზნე ჩემთვის პირადად. მაგრამ ასევე იყო პოლიტიკური კონტექსტი, რომელმაც შეცვალა პერსპექტივები რეალობისა. ამჟამად მოლდოვა არის მაგალითი სხვა ქვეყნებისთვის, რომლებიც მაგალითად საქართველოსთვის ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება მთავრობისა და მხარდაჭერა ევროკავშირის ასევე არის ძალიან პოლიტიკური დებატების საგანი ამჟამად. კი ბატონო, სირთულეები, რაც მოლდოვამ გადალახა ამ გზაზე, ეს რამდენად არის მაია სანდუს როგორც ლიდერის დამსახურება? ბევრი რამ წარმოუდგენლა ჩანდა გზის დასაწყისში, სულ ცოტა ხნის წინ, მაგრამ მოლდოვამ ეს შეძლო, ის უკრაინასთან ერთად მოლაპარაკებების გახსნას ზეიმობს ახლა. Look, I believe that მე მჯერა რომ მაია სანდუ არის ლიდერი, პრო ევროპული ლიდერი, იმდენად რამდენადაც ზურაბიშვილი საქართველოში. უბრალოდ ზურაბიშვილი საქართველოში არ აქვს მთავრობა და პარლამენტი, რომელიც მიმართულია მის საპრეზიდენტო მხარდაჭერასთან და არის კარგ დიალოგში უკრაინასთან და ევროკავშირთან. უკრაინის მაგალითზე ის მათ ასევე შეცვალეს პერსპექტივები, ისევე როგორც მოლდოვა, რადგან მოლდოვა მოდის ასე ვთქვათ ერთ პაკეტში უკრაინასთან ერთად. არის განსხვავებული ფაქტორები, ეს არის პროევროპული მთავრობა და ასევე არის პოლიტიკური განვითარება ევროკავშირის მიმართ მოლდოვისთვის და უკრაინისთვის. კი ბატონო, დაუბრუნდეთ საქართველოს შანსზე, როგორ გონიათ, რამდენად დაწევადია ეს მატარებელი, რამდენად შეუძლია საქართველოს დაეწიოს ამ მატარებელს ოქტომბრის არჩევნების შემდგომ, იმიტომ რომ ყველამ ვიცით, ევროკავშირში ერთი ქვეყანა ვერ წევრიანდება ხოლმე, ეს არის რეგიონული გაწევრიანება, როგორც წესი თუ ასოცირების ტრიოს საქართველო ჩამორჩა, ეს დიდი ხნით ალბათ არ უნდა იყოს დაყოვნება, თორემ მერე უკვე არავინ იცის, როდის იქნება შემდგომი გაფართოება. მე არ ვიქნებოდი პესიმისტური საქართველოსთან მიმართებით, იმიტომ რომ ამ ქვეყანას აქვს დიდი პოტენციალი, ეკონომიკური პოტენციალი. ეს არის პროევროპული სენტიმენტები არსებობს ამ საზოგადოებაში მთელი ქვეყნის მასშტაბით, რაც არ გვაქვს, ამდენად არ გვაქვს არც უკრაინაში და არც მოლდოვაში. ეს არის მთავარი ინგრედიენტი წარმატებისთვის. რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, არის უნდა დავნერგოთ პირობები, რომელიც ეკუთვნის ევროპის კავშირს, რომელიც ამჟამად არ ხორციელდება მთავრობის მიერ. ამიტომ საქართველოს ჭირდება ისეთი მთავრობა, რომელიც უფრო მეტად იქნება კონცენტრირებული და უფრო მეტად იმთანაშოულებს ევროკავშირთან და ასევე გაითვალისწინებს სამოქალაქო საზოგადოების აზრს. ქვეყანა, რომელსაც აქვს მხარდაჭერა მთავრობის და არის დიდი და მისი დიდი ნაწილი
ნაწილი მისი საზოგადოების უნდა იყოს მიმართული ევროკავშირისკენ. უნდა იყოს სწორად წარმართული დიალოგი, არ უნდა იყოს შიში და უნდა ჩატარდეს სამართლიანი არჩევნები ოქტომბერში. და ამის შემდეგ ვიმედოვნებთ, რომ საქართველოს ეყოლება ისეთი მთავრობა, რომელიც აღასრულებს ამ პირობებს, რომელიც მნიშვნელოვანია ევროკავშირში გაწევნიანებისთვის. საქართველო ვითარდება ძალიან ჩქარა, საქართველოს ეს შეუძლია, ჩვენ ვიხილეთ, რომ ის ჩქარა მიმდინარეობს მისი განვითარება. თქვენ ეს შეგიძლიათ. მე მინდა ვიკითხო არჩევნებზე მოლდოვაში, მაია სანდუს გამარჯვების ფორმულაზე. ახლა ბევრს მსჯელობენ საქართველოში, რა შეიძლება იყოს გამარჯვების ფორმულა. აქ ერთი სიით გასვლა არჩევნებზე ოპოზიციის მხრიდან, რამდენიმე ცენტრით გასვლა. ეს რთული იყო მაია სანდუს შემთხვევაში? თქვენ ახსენეთ, რომ საქართველოს მოლდოვასგან განსხვავებით ყავს ძალიან ერთმუშტად შეკრული საზოგადოება, როცა საქმე დასავლურ ინტეგრაციას ეხება. ეს ასე არ არის მოლდოვაში. ამ ფაქტების ფაქტორის გათვალისწინებით, რა იყო მაია სანდუს გამარჯვების ფორმულა? ძალიან კარგი შეკითხვა არის. მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რაც იყო მოლდოვასთვის, არის, რომ ჩვენ გვქონდა ძალიან აშკარა და ცხადი მიმართულება. მაია სანდუ ამბობდა გარკვევით, რომ მოლდოვა გახდებოდა ძალიან ახლო მოკავშირე ევროკავშირისა და ეს პარტია სარგებლობდა იმ პარტიის მხარდამჭერით, რომელიც ძალიან წარმატებით იყო გადანაწილებული ევროკავშირის მხრიდან. ეს ნიშნავს, რომ მნიშვნელოვანი საკითხი რაც არის საქართველოსთვის, არის, რომ ყავდეს ისეთი ლიდერი, რომელიც დანერგავს შთაგონებას, რომ წავიდნენ იმ მსგავსი პლატფორმით, მსგავსი მიმართულებით, როგორც მოლდოვა. მაგალითად, იყოს სულ მინიმუმ 6 პარტია, რომლებიც დაეხმარებიან თუნდაც ზურაბიშვილს, რომ გაიმარჯოს არჩევნებში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. სიტუაცია განსხვავებულია საქართველოში, რადგან ერთი პოლიტიკური ლიდერი ყავს პარლამენტში და ყავს ერთი პოლიტიკური ლიდერი, როგორც ზურაბიშვილი, და ყავს ოპოზიცია, დასავლური ოპოზიცია და მთავრობა. პარლამენტი მართულია მთავრობის მიერ და მნიშვნელოვანი რაც უნდა მოხდეს არის, რომ იყოს თანამშრომლობა მთავრობასა და ევროკავშირის წარმომადგენლებს შორის და ეს იყოს წარმატებით ჩატარდეს არჩევნები. სამწუხაროდ, უმრავლესობის მხარდაჭერის გარეშე საქართველო ვერ მიაღწევს იმ წარმატებას, თუ არ დანერგავს იმ მოთხოვნებს, რომლებიც არის წარმოდგენილი ევროკავშირის მიერ. კი ბატონო. სწორედ ეს არის მთავარი კითხვა, ახლა საქართველოში, რამდენად სამართლიანად ჩატარდება ამ ქვეყანაში არჩევნები, რამდენად შეძლებს ოპოზიცია და კრიტიკული საზოგადოება შემდგომ დაიცვას ამ არჩევნების შედეგები. ამაზე იქნება დამოკიდებული ამ ქვეყნის მომავალი. სამომავლოდ, სულ ბოლოს მინდა კითხოთ, მოლდოვა გამოიყენა ეს შანსი, რომელიც ძალიან იშვიათად ეძლევა ისეთ ქვეყნებს, როგორც მოლდოვა, უკრაინა და საქართველოა. ეს ყველა ფერი რასაკვირველია განაპირობა იმან, რომ უკრაინამ თავდადებით იბრძოლა თავისი თავისუფლებისთვის, დამოუკიდებლობისთვის და მსოფლიოს კიდევ ერთხელ აჩვენა რუსული სახე, რეალურად რუსული იმპერიალიზმის სახე, რომის არც უკრაინაში გაჩერდება, როგორც არ გაჩერდა მანამდე საქართველოში. ფიქრობ თუ არა, რომ უკრაინის გამარჯვება ამ პროცესში გადამწყვეტია იმისთვის, რომ მოლდოვასა და საქართველოს მსგავსი ქვეყნებისთვის მომავალი კიდევ უფრო ცხადი იყოს და კიდევ უფრო მყარი? მე აბსოლუტურად გეთანხმებით თქვენ. ეს არის პოზიცია, რომელსაც იზიარებს ყველა ევროპის დედაქალაქი, მათ შორის ბრუსელი. სიტუაცია ჩვენს ქვეყნებში ევროკავშირის ინტეგრაციის მიმართულებით ისევე როგორც უკრაინასა და საქართველოსა ემყარება და დამოკიდებულია უკრაინისა და რუსული აგრესიის წინააღმდეგ, რომელიც ამჟამად უკრაინაში მიმდინარეობს. ჩვენი ევროპული პერსპექტივები საქართველოს შემთხვევაში, საქართველოს ორიენტაციის მიმართულებით ემყარება იმას, თუ როგორ გაუმკლავდება და როგორ წინ აღუდგება უკრაინა რუსულ აგრესიას.
Ევროკავშირის მხარდაჭერა არის ფუნდამენტური ფაქტორი იმისთვის, რომ ჩვენ მივახციოთ გამარჯვებას და საქართველოს უკრაინის მსგავსად უნდა იბრძოდეს იმისთვის, რომ წინააღმდეგეს რუსულ იმპერიალიზმს, რათა ამ ქვეყნებს ჰქონდეთ ერთდროულად ძალიან განსხვავებული რეფორმები, თუმცა იდეა და შედეგი უნდა იყოს ერთი, რომ გახდნენ ევროპის კავშირის წევრები. კი ბატონო, დიდი მადლობა თქვენ. მე კიდევ ერთხელ გილოცავთ, რამდენად რთული პროცესი გელით თქვენი აზრით წინ. მოლაპარაკებების გახსნა არ არის მარტივი პროცესი, ახლა მოლდოვას დიდი სამუშაო აქვს წინ. მე გისურვებ წარმატებას ამ ნაწილშიც და ეჭვი არ მეპარება, რომ აქაც პასუხი იქნება დადებითი და 2030 წელს მოლდოვას, უკრაინას და იმედი მაქვს ჩემს ქვეყანას, საქართველოს ვიხილავთ ევროკავშირის წევრებად. დავიტოვოთ იმედი, შემდგომ შეხვედრამდე გემშვიდობებით.